ბურთი კალათში მაღლა აფრინდა ჩვენ მეგობრებს ვალეშიკობთ კალათბურთელები გაიმარჯვებენ გოგოებო ახლა მწვრთნელები მოვა და წარმოიდგინეთ როგორ გაოცდება რომ გაიგებს რომ ზაკატი კალათბურთელებთან არის გუნდში გააგდებს კნოპა გინდა რომ მწვრთნელები ზაკატი გააგდოს არ ვიცი კარგი რა კნოპა ნუ ტირი მის გამო ხო კნოპა მის გამო ტირის იმიტომ რომ იმ ფაქტს ვერ შეეგუა რომ ზაკატს და მერის ნამდვილი კოცნა ჰქონდათ ხედავ დიანა რომ ჩემი გაბრაზება გადაწყვეტა მაშინ ვიტყვი რომ შენ ზიპის გამოტირი რომელმაც სკოლა დატოვა ზიანასთან ერთად რა უსაწყენია ხო კნოპა ზიპი მომწონდა მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ ჩემი საუკეთესო შეყვარებული იყო კარგი ახლა დავამთავროთ იმიტომ რომ მალე მწვრთნელიები მოვა გოგოებო ეს სიმართლეა დიახ მწვრთნელოები სიმართლეა გოგოებო შოკში ვარ როგორ შეუძლია ზომბის რომ კალათბურთელებთან იყოს გუნდში ზედმეტი არ არის მასკოტ იცოდე დაგარტყავ მწვრთნელოები ჩვენ კალათბურთელები გავიყავით 4 კალათბურთელია 4 ჩერილდერი მოიცადე მაია რას გულისხმობ გავიყავით მაია როგორც ახალმა ალბათ არ იცი მაგრამ გოგოებს უფლებას არ ვაძლევ რომ ვინმესთან იყვნენ ურთიერთობაში ამიტომ არანაირი კალათბურთელები აუ ჩავკლავდი მწვრთნელოები დამშვიდით მაია უბრალოდ ხუმრობს მას არც ერთი კალათბურთელი არ მოსწონს სინამდვილეში წარმოიდგინეთ ზალინამ რომ ვიღაცა საკოცოს და მერე ჩვენს გუნდში მოვიდეს ნასია ამის წარმოდგენა ნამდვილად არ გინდა გოგოებო ზალინა ბოლო რაღაც არის რაც გჭირდება ისედაც რთულია ეს ვარჯიშები კარგი მიდით გოგოებო ვიწყებთ გამარჯვებიდან G A M A R J V გოგოებო უფრო ნათლად ამოძრავეთ ხელები ვერ გავიგე რა არის ნუ გეზარებათ კარგად უნდა ამოძრაოთ მალე მაღლა ახდით G A M A R J V E B A გამარჯვება ბანი საუკეთესოა აის ხო დღეს სურვილი ამიხდა ჩემი უშლისტი მოქმედებს ხო რა უცნება აის ძლივს სახლში ჯაკუზს მიყენებენ წარმოიდგინე სერიოზულად ჯაკუზიზე უცნებობდი ხო და ახლა ჯაკუზი ჩემ სახლშია და არა მარტო ფურცელზე პიცა ეს ალბათ უბრალოდ დამთხოვა მე ეგეთი რაღაცების არ მჯერა გოგოებო აქ არ არიან აის და პიცა კალათბურთელები ხომ არ გინახავთ აქ ხომ არ მოსულან კომბეშვები ვერ ხედავთ კალათბურთელები აქ არ არიან პიცას თავის სურვილების სიაში არ დაუმატებია აი სულ ტყუილად დასცინი ჩემს უშლისტს პიცა არ დაგცინა უბრალოდ არ მჯერა არ მგონია რომ თუ ბევრს იოცნებებ აგიხდება თუ გინდა რომ რამე ოცნება აგიხდეს ამისთვის უნდა იშრობო იცი რა ჩემს უშლისტში შემდეგი არის პორშე ვნახოთ აბა რა სიტყვი როდესაც მე ჩემს პორშეს მივიღებ ვნახოთ ხო კი როგორ არა პორშე გეყოლება ამისთვის შეიძლება 100 წელი მუშაობაც არ გეყოს ეგეთი ტიპებს აქ არავინ არ გვიტოვებს აის დამღალე ერთმანეთს არ ვეწყობით იმიტომ რომ მე მჯერა უშლისტების და შენ არა პიცა მიდი და გომბეშვების შეკვეთა აიღე სად არიან კალათბურთელები ახლა მოვლენ წაიკითხეს ჩვენი მესიჯი გოგოებო წარმოიდგინეთ ყველაფერი რომ გამოვიდეს რა მაგარი იქნება ხო საბოლოოდ შეყვარებულები გვეყოლება გოგოებო ბაყაყებო შევკვეთავთ გოგოებო მოვიდნენ გოგოებო სერიოზულად მოიქეცით პიცა 4 კაკაო გვინდა ჩვენ 4 კაკაო გამარჯობა კალათბურთელებო გამარჯობა გოგოებო საკათ ხო იცი გომბეშვების მოწონება აკრძაული გვაქვს აბა გისმენთ გითხარით რატო დაგვიძახეთ აქ ან საერთოდ რა მესიჯი მოგწერეთ ისე მესიჯები არ მოგწეროთ ხოლმე შეიძლება ეს ბაჭიებს არ მოეწონოთ ბიჭებო ბაჭიებს არ ვადარდებთ არა ვადარდებთ ბიჭებო რატომ ხართ გაბრაზებულები უბრალოდ კითხვა გვინდოდა დაგვესვა ზაკატ როგორ გახდი თინეიჯერი ორი ბიჭი დარჩა ზაკი და ზუპი და კოსტია ხო მაგრამ კოსტია ზალინასია მზად ვართ რომ ზაკს და ზუპს დავეხმაროთ თინეიჯერები გახდნენ რატომ უნდა იყვნენ ზომბები აჰა ახლა ყველაფერი გასაგებია გომბეშვები მხოლოდ ბიჭებზე ფიქრობენ გომბეშვებო საკაც უბრალოდ გავუმართლა ხო მე უბრალოდ მერის ვაკოცე და ახლა ასეთი სიმპათიური ვარ აბა გოგოებო რომელს მოგწონვართ ბიჭებო ეს უკვე მაგიშებს საკათ გეყოფა შენი კალათბურთელობის უპირატესობების გამოყენება და ყველა გოგოს თავს მოაწონებ ხო ჩვენ უკვე გაგაფრთხილეთ ზაკატ ყველას მოსწონხარ ახლა მართლა გული ამერება გომბეშვებო იქნებ თქვენს გეყოთ ყველა ბიჭისთვის თავის მოწონება გოგოები ხართ და მართლა არ გიხდებათ საკათ ფრთხილად იყავი გომბეშვები ნამდვილი პირანიები არიან მე მომწონს ეგეთი გოგოები გოგოებო ზაკატმა თვალი ჩამიკრა არა ვერ დაინახე მარჯვენა თვალი ჩაკრა ჩემ მხარეს ანუ მე ჩამიკრა
არა ბლონდი, მე ჩამიკრა თვალი. ბროვასტი, ლიმონადს და დონატს ავიღებ. აი, ეს ჰოთ-დოგები გააქვს? მეგობრებო, ხო გითხარით, ჰოთ-დოგები აღარ გვაქვს. ჯიჯი. ხო, ჯული გისმენ. ჯიჯი, მე ჩვენება თუ ჩემს ბროვასტის ეფლირტავები? არა ჯული, არ გეჩვენება, მე და ბროვასტის ერთმანეთი გვიყვარს. ჯიჯი რა, ერთი დღე არ ვიყავი და უკვე ჩემს ბროვასტისთან ხარ? ჯული, ეს როგორ უნდა აგიხსნა, გუშინ ბროვასტი მოვიდა ჩემთან, შემომთავაზა და მე დავთანხმდი. ამიტომ ახლა ერთად ვართ, მაგრამ არ ნერვიულო. შენი ბიჭი სადღაც აქ არის. მომისმინე ჯიჯი, ჩემს ბროვასტის არავის არ დავუთმობ. ახლა ლიმონადს დალევ და ბროვასტის ეტყვი, რომ ეს ყველაფერი იყო ხუმრობა და სინამდვილეში მასთან ერთად არ ხარ. გაიგე? იცი რა, ჯული, მე ჩემი ბროვასტი ძალიან მიყვარს და უარს არ ვიტყვი მასზე. ამიტომ შეეგუე ამ ფაქტს. არა, ჯიჯი, ბროვასტი ჩემია და დაიმახსოვრე. არა, ჯული, ბროვასტი ჩემია. ბროვასტი არაფერი არ გისმის. რას გულისხმობ? გოგოები შენ გამოჩხუბენ. აი შობია თვითონ მოაგვარო, ამაში ჩარევას არ ვაპირებ. გოგოებო, ამ მერის შეხედეთ, საერთოდ როგორ ბედავს და გვიყურებს. აუ, საშინელი ადამიანია, თან ბედნიერია. ხო, ბედნიერია, იმიტომ რომ ბიჭს აკოცა. ხო, მართალია. არ ადარდებს ეს ბიჭი ზომბია თუ არა. გოგოებო, ძალიან მიყვარს, როცა მეგან მიხილავთ. ეს ნიშნავს, რომ მე გაინტერესებთ თან მეგან მიხილავთ ყველაზე პოპულარულ გოგოს. საშინელება. მომისმინე, მე კი არ განგიხილავთ, გაკრიტიკებთ, როგორ აკოცე ზაკათს, როცა იცოდი, რომ კნობას მოსწონდა. ხო, თან საპირფარეშოში. ნუ ყვირით თუ შეიძლება აღარ მომწონს. თუ არ მოგწონს, მაშინ ამას რატომ განვიხილავთ? კარგი, მე განვიხილოთ. მგონი მერის იმიტომ უნდა ყველა ბიჭი და ყველა ბიჭის კოცნა, რომ ყურადღება აკლია. ხდება ხოლმე ასე ყურადღების გამო. ყურადღება აკლია, ზუსტად ამიტომ დასდევს ჩვენს ყოფილ შეყვარებულებს. გოგოებო, მხოლოდ კი არ ვკოცნით, ფიქრობ, სხვას ვის ვაკოცო, ზაკათს, სმაილს, რომეოს თუ ტიმურს მირჩიეთ. გოგოებო, დაიმიჭირეთ, თორე ახლა წავალ და სახეში გავარტყავ. დიანა, დაწყნარდი, შენ ბანი ხარ. ხო, კარგი და კეთილი ბანი ხარ, თავი შეიკავე. უი, ბანი, აი აქ ხართ. ბანი, ეს რა ჯანდაბაა, გინდათ რომ მთელი სკოლა ზომბებმა მოიცვან? რა ჯანდაბაა, ზაკატი როგორ არის კალადბურთელი, აგვიხსენით. რომელმა აკოცეთ? ვირთხებმაც გაიგეს. აი, მან აკოცა. მერი საკმარის თავგადასავლები არ ქონდა? მერი რაც გინდა ის გააკეთე, მაგრამ ზაკატი ამ სართულზე არ უნდა იყოს, გაიგე? ხო, იდეაში ზომბების არის ბოლო სართული 0 და ახლა ზევითაც ამოდიან? შენი ზაკატი აკლემივითაა დადის და იფურთხება. ვირთხებო, ნუ მიყვირით, როდესაც ზაკატს ვკოცნიდი, არ უთქვამს, რომ წავიდოდა და ფურთხებას დაიწყებდა. ნახეთ როგორ გაბრაზებულები არიან ვირთხები. ხო, უბრალოდ შურს რომ მარი კოცნის ხალხს და ისინი არა. გოგოებო, მეც ვკოცნიდი ზაკატს თავის დროზე. კნოპა, გრძნობები გაქვს. ხო, მეც ეგ ვუთხარი. ხო, დიანა, შენს გარდა სხვაც არის გრძნობებში. მომისმინეთ ბანი და ყოფილო ბანი, თუ ზომბებთან დაგინახავთ, რა მერე? არ გავითვალისწინებ იმ ფაქტს, რომ ბანი ხართ და შენ დიანა კაპიტანი ხარ. ჩვეულებრივი თინეიჯერები ვით გვიპასუხებთ. ხო, თან ის მასწავლებელი მაიკის მარჯვენა ხელია და წახვალ სკოლიდან. ვაიმე, ნეტა ვისი მეშინია ამ სკოლაში? ვირთხების. არ ვნახულობთ ჩვენ ზომბებს. არა, და თქვენი არ გვეშინია. ხო, ქვედა სართულზეც არ ჩავალთ. მართლა. ლეილა, ხედავ დაგცინიან. ხო, იანა, მესმის. მომისმინე დიანა, შენს და შენ მეგობრებსაც გადაეცი. თუ ზომბებთან დაგინახავთ ზაკატის გადაფურთხებულს, თქვენ გაწმენდთ. ხო, გასაგებია ყველაფერი. ხო, და დარჩენილ ლანჩებსაც ყველაფერი ვთქვი უკვე. გაიგეთ? ლეილამ ყველაფერი თქვა. როგორი მეგობრობაა, ერთი რაღაცას იძახის და მეორე უბრალოდ ეთანხმება. ხო, ერთმანეთისთვის არიან. როგორ მიყვარს ჩემი თავი, ამ ხელა ხმაური ატყდა ჩემ გამო. დიმა, გამიშვი, გოგოებო, ეს როგორ გამიკეთეთ თქვენი გუნდის კაპიტანს? დაგუღალე, მასწავლებელმა გაგვიშვი. გოგოებო, დაწნარდით. ნენსი, დაწყნარდი. წორცნელოები არ გესმით, მის გამო წავაგეთ ეს თამაში. მოდი აქ. თამაში წააგეთ, იცით რატომ წააგეთ? იმიტომ რომ ჩემს დიმას აშტერდებოდით. ლორენ, დაწნარდი. და იცავ ხო ამ საძაგლებს?
მასწავლებელო მაიკ, ყველაფერი კარგად არის, გაგუშვით? საძაგლებს ჩვენ ვართ საძაგლები, შენ ხარ საძაგელი. აღარც კაპიტანი და საერთოდ არაფერი ხარ ჩვენთვის. გოგოებო, გაჩერდით, როგორ უნდა გავიგოთ, თქვენს გუნდში რა ხდება? მეგობრებო, რა გჭირთ, გოგოებს შორის ასეთ ჩხუბს პირველად ვხედავ. მასწავლებელო მაიკ, ეს რა არის? ჯიჯიმ და ჯულიმ კინაღამ მოკლეს დღეს ხო, ერთმანეთი. ბრაუსი ვერ გაიყვეს. კარგი გასაგებია, მაშინ უბრალოდ დავუკეტოთ ეს სკოლა. ხო და სახლში უნდა ვისხდეთ და ვიკამათოთ თქვენ გამო სირცხვილი. მოდი სკოლა არ დავხუროთ, უბრალოდ ლორენი წავიყვანოთ დირექტორთან. ხო და აბა იმ მუშტები იქ იქნიოს. მეზიზღებიან. გოგოებო, გეყოფათ, ლორენს ორივე ცუდად მოეკეცით. დიმა, აღარ გინდა ჩემი დაცვა გვიანია უკვე. გოგოებო, სანამ არ მოგვარდებით, არსადაც არ წახვალთ, ამ სკოლაში არ იქნება ჩხუბი. არ მისფის ამდენი ჩხუბი რა შეგჭირდებათ, როცა შეგიძლიათ უბრალოდ მეგობრულები იყოთ. კარგი მასწავლებელო მაიკ, მზად ვარ რომ შევურიგდე, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ბოდიშს მომიხდიან. აუ, ახლა იმაზე იჩხუბებენ, ვინ უნდა მოიხადოს ბოდიში. საინტერესოა. მე ბოდიშს არ მოვიხდი, შენ ჩვენი კაპიტანი აღარ ხარ. ხო, შენ გამო თამაში წავაგეთ, შენ უნდა მოგვიხადო ბოდიში. გოგოებო, თავიდან სცადეთ, ივარჯიშეთ, შემდეგ საუცილებლად მოიგებთ. ვარჯიში შედეგს გამოიღებს, მართლა. გოგოებო, იცოდეთ, აქედან არავინ არ წავა, სანამ არ შერიგდებით. ლორენ, მიდი. არა, არ შემიძლია ბოდიშის მოხდა. კარგი, არ გვეჩქარება, არსად შეგვიძლია დავსხდეთ. ჩვენ არავინ არ გვეულდება. არ მესმის კაპიტანი რატომ არის ყოველთვის ასეთ სიტუაციაში? არა, შენ ხარ მთავარი და პასუხისმგებლობა ჩვენზე არის. მიდი ბოდიში მოუხადე და კაფეშიც წავალთ. მოკლედ, მეგობრებო, ერთმანეთს მოსაგვარებლად 5 წუთს გაძლევთ. თუ 5 წუთში არ შერიგდებით, აი აქ ერთად დასხდებით და დაწერთ ახსნის წერილებს. აუ, ჩვენ არავისთვის არ გვიჩხუბია, ტომას, წავედით. მეყურება მინდა. ტომას. საკათ გოგოებზე ასე ძალიან რატო ხელავ? ისინი მალე მოვლენ. მით უმეტეს დარწმუნებული ვარ, რომ კნობასაც 100%-ით მოწონხარ. არა, არ ვღელავ, თუ კნობას ჩემთან ყოფნა არ უნდა, მაშინ რომელიმე გომბეშოს არ მიქნები. არა, მაგ შემთხვევაში ჩვენ ჯგუფში ვეღარ იქნები. ხო, გომბეშოები შეიძლება მაგარი ტიპები მოგეჩვენოს, მაგრამ ძალიან ბოროტები არიან. ბუნდოვანები, ცვალებადები და ბაჭიები. კარგი ბიჭებო, მართლა არ არის საჭირო პედი გადამიწვდოთ. თუ კნობასთან არ გამომივიდა, მაშინ სხვას დავწდი. აქ ბევრი გოგო არიან. თან მგონი მერის მომეწონა. ხო, საკათ. მოსიყვარულე ბიჭი ხარ. გოგოებო, ნახეთ, სტუმრები გვყავს. ბიჭებო, გაიწიეთ და გაგვატარეთ ჩვენს ოთახში. გოგოებო, ისე არ გიფიქრიათ, რომ ახლა ჩვენს 4 ვართ და თქვენს 4 ხართ და შეგვიძლია ყველა ერთად ვიყოთ. ხო, წარმოიდგინეთ 4 წყული ერთად რა მაგარი იქნება. აბა, ჩემთან ერთად რომელს გინდათ? გოგოებო, ის გაიგეთ, ჩვენთან ყოფნა უნდათ, ბიჭებო, გაგვატარეთ, გასახდელში მივდივართ. ბიჭებო, რა არის ეს? დაგვყვებით? ბანის ჩერლდერებს არ მოსწონთ, როდესაც ბიჭები ასე იქცევიან. რაც უფრო გვეკიდებით, მით უფრო ნაკლებად გვინდა თქვენთან ყოფნა. გოგოებო, ჩვენ გულწრფელ თვალებს შეხედეთ. ჩვენ მართლა გვინდა რომ ნამდვილ ერთგულ ურთიერთობაში ვიყოთ. ხო. მამის მინესმაილ, შენს გრძელ წამწამებს ნუ მიფახუნებ, არ მჯერა შენი. კნოპა, შენ რომელიმესი გჯერა? არა, განსაკუთრებით ზაკატის. კალათბურთელებთან რატომ უნდა ვიყოთ? ხო, იქნებ ჩვენ ისეთი ბიჭები გვინდა, რომლებიც სამეჯლისო ცეკვებს ცეკვავენ. მოიც რა? მაია, რა სამეჯლისო ცეკვები? გოგოებო, დამიჯერეთ, ბიჭები, რომლებიც სამეჯლისო ცეკვებს ცეკვავენ, ძალიან ჯენტლმენები არიან. აბა გოგოებო, კი თუ არა? სანამ თქვენ სხვას გვიწევთ, გომბეშოები გვეფლირტავებიან. საკათ არა. არა, საკათს ეფლირტავებოდნენ, ჩვენ არა. გოგოებო, ეს გაიგეთ? ბაყაყები ეფლირტავებიან თურმე. კარგი ბიჭებო, წოგლება გვაქვს ლედი ბანის სახლში, თუ გინდათ, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. ან შეგირიგდებით, ან არა, ვერაფერს ვერ დაგპირდებით წინასწარ. დაგვპირდით, რომ კარგად მოიქცევით და მაცივარში ძრომელს არ დაიწყებთ, ხო? და ჩვენი ვეგანური საჭმელი არ შეჭამოთ და ჩვენს კარადებში ძრომიალი არ დაიწყოთ, გაიგეთ? ჩვენ ანგელოზები ვიქნებით. მადლობა ბაჭიებო. კარგად კნობა. კარგად დიანა. გოგოებო, იცით რა მომწონს, როდესაც კალათბურთელები ასე დაგვყვებიან კუჩში, მაგრამ ბაყაყებმა გადაწყვიტეს, რომ ყველაფერი გაეფუჭებინათ. ხო, წარმოიდგინეთ, რომ ეფლირტავებიან კალათბურთელებს. გოგოებო, რამე იდეა? მე მაქვს ერთი იდეა, 3 ზომბი დარჩა, კოსტია, ზუპი და ზაკი. იქნებ ბაყაყებს ჩაშევუწყოთ როგორღაც ესენი. მართლა? და ადამიანებად ვინ აქცევს? შენ? არა გოგოებო, ჩვენ ყველა 4 ვართ და ისინი 3 არიან. მოდი გადავწყვიტოთ ვინ ვის აკოცებს. კარგი?
იცით რა გოგოებო, შემიძლია ზაკს ვაკოცო, მაგრამ არა, სპეციალურად არ ვაკოცებ, იმიტომ რომ მიმატოვა. გოგოებო, იქნებ მე არავის არ ვაკოცო, მე ხომ ახალი ვარ და იქნებ ჩემ გარეშე შეძლოთ ამის გაკეთება. მაგარია, ერთი გამოგვაკლდა, სამი დავჭით. კარგი გადავწყვეტოთ, ვინ ვისაკოცებს. კარგი, მე ზაკს ვაკოცებ. მაშინ მე ზუბს. რა? კოსტია? ზალინა მიკბენს გაგიჟდება, მართლა? ნასტია, არა უშავს, დაგიცავთ. გოგოებო, ბაყაყები გავახაროთ და შეყვარებულები ვუპოვოთ. კოსტია, ძალიან მიყვარხარ, დამპირდი რომ ადამიანი არ გახდები, ჩემთვის. მე გპირდები და შენ ჩემ პირდი, რომ სხვა ზომბი არასდროს არ შეგიყვარდება. პირდები. კოსტა და ზალინა, თქვენი კოცნებით დავიხარეთ. ხო, გეყოთ ამდენი სიყვარული და სიყვარულში ცუდი რა არის? უნდა გიხაროდეთ, რომ ასეთი იდეალური შეყვარებული მყავს. გამარჯობა ბიჭებო! ესე იგი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დროა, რომ ნორმალური თინეიჯერები გახდეთ. მზად ხართ? ხო, ბანისგან მიიღებთ კოცნას. რა ხდება? გოგოებო, თქვენ სართულზე დაბრუნდით. ბაჭიებთან კოცნა სავსავდოა. ჩვენიერი ზაკ, მე შენ გაკოცებ. ზუპ, კოცნა შენთვის მე მაქვს. კოსტია, დღეს მე და შენ. და ზალინა, შენ ვიღაც სხვა ბიჭს გიპოვით, რომელიც ადამიანად გაგხდის. ზომბების დასასრული დადგება ჩვენ სკოლაში. ზაკ, მოიცადეთ, ერთი წუთით, რა სისულელეა, ჩემს კოსტას არავინ არ აკოცებს, გამორიცხულია. ხო, მე მიყვარს ზომბებთან ერთად ცხოვრება. მაგარია, მაგრამ შენი ზალინა თავის ძმებს ვერ აუკრძალავს ადამიანად გახდომას. ზაკატი ადამიანი გახდა და მათაც შეუძლიათ. ამიტომ ზაკ, კი, მე ყოველთვის მსად ვარ. ჩვენ თქვენაირები გავხდებით, თინეიჯერები. ბიჭებო, აქ არ გაკოცებთ, წამოდით სპორტ დარბაზში. კოსტია, რა? წავიდნენ, რა უქნათ? ბანი, რა კოცნაობას აწყობთ აქ? ჰაუ, რატომ ხდება ასე ყოველთვის, როდესაც კარგს ვცდილობთ, ცუდი ხდება. გოგოებო, თქვენთვის ვცდილობთ. ხო, რომ კალად ბურთელებს ერთხელ და სამუდამოდ შეეშვათ. გოგოებო, აბა ვაკოცებთ. მინდა რომ თინეიჯერი გავხდე. ბანი, თავისუფალი ხართ, ჩვენ გავაკეთებთ ამას. ვაუ, ბიჭებო, გაიგეთ? ბაყაყები გააკეთებენ. ჯანდაბა, ჩვენ მსად ვიყავით. აბა ბიჭებო, მზად ხართ, რომ ჩვენი შეყვარებულები გახდეთ? ყველაზე ლამაზი აქ მე და ბლონდი ვართ. რა? ესა უსამართლობაა. ჩემი ძმები ძალიან სიმპათიურები არიან. ეს რა არის? ხო, შევამჩნიე. ბოდიში გომბეშვებობ, მაგრამ თქვენ არ გაკოცებთ. ხო, თორემ მწვანეები გავხდებით. ჯანდაბა, მათ უნდათ ბანის კოცნა და ჩვენი არა, თქვენი შანსი დაკარგეთ. აი გოგოებო, ბაყაყებმა სიტუაცია გადაარჩინეს. ახლა ჩვენ აღარ მოგვიწევს ზომბების კოცნა. ხო, ბაყაყები აკოცებენ და შემდეგ შეყვარებულებს გაიჩენენ და საბოლოოდ შეეშვებიან ჩვენს კალად ბურთელებს. ბავშვებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ახლა უნდა წავიდეთ, ვივარჯიშოთ. კარგად!